Რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების მცოცავი ანექსია სოფელ ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან დისკუსია ღია ცის ქვეშ მოეწყო, რომელსაც ლიბერალ ინტერნაციონალის ჩამოსული დელეგატები, მიწვეული სტუმრები და რესპუბლიკური პარტიის წევრები ესწრებოდნენ. საქართველომ ლიბერალ ინტერნაციონალის აღმასრულებელი კომიტეტის 193 სხდომას უმასპინძლა. სხდომაზე 100-მდე ჩამოსული და ადგილობრივი მოწვეული სტუმარი იღებდა მონაწილეობას. ხურვალეთში შეკრებილებს სიტყვით მიმართა ლიბერალ ინტერნაციონალის პრეზიდენტი ესტონეთის საგარეო საქმეთა ყოფილმა მინისტრმა, სლოვაკეთის თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა და პარლამენტის ევროსაბჭოსთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლევან ბერძენიშვილმა. ლიბერალური ინტერნაციონალი მსოფლიო ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს უამრავ ლიბერალურ პარტიას. მასში შედიან ყოფილი მინისტრები, პრემიერ მინისტრები, ამჟამინდელი მოქმედი მინისტრები, ძირითადად ლიბერალური პარტიისა, არის ლიბერალური ინტერნაციონალის პრეზიდენტი. მისი აღმასრულებელი საბჭოს დიდი სხდომა არის თბილისში 2022 და ეს მათი სურვილი იყო, იციან ჩვენებად ჩვენი პრობლემები და უნდოდათ ხურვალეთში და საოკუპაციო ხაზთან მოსვლა და ჩვენ მივეცით ამის საშუალება. ამოხატავენ თანაგრძნობას, აერთეთ მათქვა რომ ფერმერი ვარო და იქ ჩვენი კაცი დგას, რომელიც 80 წელია იქ ცხოვრობს და ერთვენია დღეს გაიგვიძა და რუსეთში აღმოჩნდა თუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და გამოუცხადა თანაგრძნობა. რესპუბლიკური პარტიის ინფორმაციით საქართველო ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს შორის პირველი ქვეყანაა, სადაც ლიბერალ ინტერნაციონალის კონგრესი ჩატარდება. ხურვალეთიდან ყოფილმა მინისტრებმა საქართველოს მთლიანობის მხარდაჭერა გამოუცხადეს და აღნიშნეს, რომ მათთვის ხურვალეთში ყოფნა მნიშვნელოვანია და იმედოვნებენ, რომ საქართველო მთლიანობას შეინარჩუნებს. I'm Keit Pentus-Rosimannus, member of Estonian Parliament. მე ესტონეთის პარლამენტს წარმოვადგენ. პირველად როცა ოკუპაციის ხასთან ვიყავი საქართველოში, იყო 2014 წელი. მზიანი დღე იყო, თუმცა ქაქაური მაცხოვრებლებისათვის სულაც არ იყო მზიანი დღე. მაცხოვრებლები თავს კარგად ვერ გრძნობდნენ და ეს ყველაზე მეტად მაშინ დამამახსოვრდა. ეს საშინელებაა და მე მხარს ვუჭერ საქართველოს მთლიანობას. And the feeling of brutal injustice. A delegate from the Liberal Party. დელეგატი ვარ შვედეთიდან. მიხარიან, რომ ჩემი თვალით ვხედავ და ვაფასებ აქაურ სიტუაციას. მსოფლიო ახლა ძალიან მნიშვნელოვან სვლას აკეთებს. ბევრი გლობალური პრობლემები, ტერორისტული აქტები გვაქვს, ასევე ეკონომიკური პრობლემები და ამის სახით არ გვინდა კიდევ ერთი თავის გევილი. We have to adjust to and we don't need these kinds of headaches. Very important for liberals around the world. მნიშვნელოვანია ლიბერალ ინტერნაციონალის პროგრამის ფარგლებში აქ ყოფნა. ჩვენაც მსოფლიო სხვადასხვა კუთხიდან ჩამოვედით, რომ სიტუაცია ჩვენი თვალით გვენახა. ევროპას არ უნდა მართუხლართები, ევროპას უნდა მშვიდობიან გარემოშიყავდეს თავისი მაცხოვრებლები. With our borders are Europe that in which people can go from one place to another. შეგახსენებთ, რომ საქართველოს რესპუბლიკური პარტია ლიბერალ ინტერნაციონალის სრულუფლებიანი წევრია. წევრობა საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ 2014 წელს როტერდამში გამართულ მსოფლიო ფედერაციის 59 ყრილობაზე მიიღო.